Oberovića მოეცემოდა ყველას ჩვენი მუზეუმი აიხსნა ახლობით ერთი თვის უკან მაისის შუა პერიოდში და იმ პერიოდში ჩვეულებრივ ვიზიტორების რაოდენობის გათვალისწინებით მარტო 20% ამ ვიზიტორების აყვავდა, მაგრამ როგორც მუზეუმს გვინდოდა რომ ახალი გზები გამოგვენახა, ის რომ კავშირი დამოყარებინა ვიზიტორებთან. მე ახლა მექნება მოკლე გამოსვლა, სადაც ვილაპარაკებ კრეატიულ ინდუსტრიაზე და მუზეუმების მდგომარეობაზე რუსეთში. Ruse-ci არა გვაქვს სპეციალური პროგრამა, როგორიცაა კრეატიული ევროპა, კრეატიული ლატვია. Ჩვენ წარმომადგენლებს არც კი აქვს მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ესეთი პროგრამები მომზადდეს. მე მიმართე კითხვით ბევრს, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ არა, ეს უფრო არის ევროპისაგანი, ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა, განვითარების ჩვენი გზა. Წელს დასაწყისში ძალიან საინტერესო დისკუსია ჰქონდა ჩემს კოლეგებთან სხვადასხვა მუზეუმებიდან, როდესაც ჰქონდა კალინინგრადში დიდი კონფერენცია, სადაც მუზეუმები იღებენ მონაწილეობას. მე დავიწყე ეს დისკუსია, რადგან ჩემი კოლეგა ნემოდან, კრეატიული მუზეუმების ჯგუფიდან, სიმონსონი, დამიკავშირდა, გამომიგზავნა კითხვარი და მთხოვა. მე და ჩემ რუს კოლეგებს აგვეცა პასუხი კითხვაზე, რომელიც ეხებოდა კრეატიულ მუზეუმებს რუსეთში. მე დავიწყე დიალოგი ჩემ კოლეგებთან რუსეთში და მივხვდი, რომ ტერმინი კრეატიული ინდუსტრია არ არის ისე კარგად ახმული მუზეუმის თანამშრომლებისთვის და რასაკვირველია, უნდა ვთქვათ, რომ არც მუზეუმის ადმინისტრაციისთვის არ არის ეს ტერმინი კარგად დაგებული. ლაპარაკი მაქვს სახელმწიფოს წარმომადგენლებზე, მაგალითად კულტურის სამინისტროზე, რეგიონალურ სამწარმოებლობაზე, არც იმისთვის არ არის ეს ტერმინი ცნობილი და გაგებული. ძალიან ბევრი ადამიანი რუსეთში თვლის, რომ კრეატიული ინდუსტრია არის დასავლური, ეგეთი გამოგონებული რაღაცა ტერმინი და ძალიან რთულია მუზეუმის თანამშრომლებთან ამ საკითხზე საუბარი, რადგან ძალიან ბევრს საერთოდ არ აქვს არავითარი წარმოდგენა ამაზე, არც ისმის, რას ნიშნავს კრეატიული ინდუსტრია და როგორ შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული მუზეუმის ცხოვრებასთან, მაგრამ მეორე მხრივ რას ნიშნავს კრეატიული ინდუსტრია არის მეტად მნიშვნელოვანი მუზეუმებისთვის. ეს რასაკვირველია, იმას ნიშნავს, რომ არის მუზეუმებსა და კრეატიულ სექტორს შორის ურთიერთობის დამყარების სხვადასხვა მეთოდი, მაგრამ ყველას ვერ გამოვიყენებთ გამომდინარე იმ რეგულაციებიდან, რომელიც არის დაწესებული ხელისუფლების მხრიდან. თქვენ ალბათ იცით, რომ მუზეუმები ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტური ორგანიზაციებია და ჩვენზე ვრცელდება ძალიან ბევრი შეზღუდვები ფულის დახარჯვასთან დაკავშირებით, იმისთვის რომ თუნდაც მაგალითად სუვენირები შევქმნათ ან ვიდეო რაღაც პროდუქციები შევქმნათ და ასევე კოვიდის პერიოდმა შეგვექმნა პრობლემები რუსულ მუსიკის მუზეუმებს, რადგან ძალიან ბევრ შემთხვევაში უნდა დახმარება გაგვეწიათ თანამშრომლებისთვის იმისთვის, რომ ონლაინ კონტენტი შექმნილიყო, სოციალური მედიის ინსტრუმენტები გამოიყენებინა და ასე შემდეგ. იყო ბევრი შემთხვევა, როდესაც გამოცდილება საერთოდ არ ჰქონდათ ამ კუთხით. ასე რომ კოვიდი როგორც გამოწვევა ისე შეიქმნა ჩვენთვის, იმიტომ რომ დავიწყეთ ონლაინ აქტივობების პროგრამების შემუშავება და დავიწყეთ ფიქრი ახალ კრეატიულ მიდგომებზე და პროგრამებზე, იმისთვის რომ განკვლავებოდით კოვიდით გამოწვეულ შეზღუდვებს. და კოვიდი ფაქტიურად დამახალისებელი ფაქტორი, ტრიგერი გახდა ჩვენი მუზეუმებისთვის, იმისთვის რომ კრეატიულ ინდუსტრიასთან და მუზეუმებს შორის გააქტიურებულიყო კავშირი. მუზეუმის თანამშრომლებმა ახალი გამოცდილება და ახალი უნარები შეიძინეს და უნდა თქვათ, რომ კრეატიული ინდუსტრია არის არა მარტო ეკონომიკური ინსტრუმენტი იმისათვის, რომ შემოსავალი გაიზარდოს, არამედ ზოგ შემთხვევაში, განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში, ეს შეიძლება გახდეს როგორც სიცოცხლო გადარჩენის ინსტრუმენტი ედევრი მუზეუმებისთვის იმისათვის, რომ ჩვენი კავშირი საზოგადოებასთან გააქტიურდეს. ძირითადად ამაზე მინდოდა მელაპარაკა, როდესაც საუბრობთ კრეატიულ ინდუსტრიაზე რუსეთის მაგალითზე. რამოდენიმე თვეში ჩვენ მოვამზადებთ სტატიას, რომელიც დაეფუძნება ინტერვიუებს, რომლებიც მუზეუმის დირექტორებთან, მუზეუმის პროფესიონალ თანამშრომლებთან იყო ჩატარებული. ეს ყველაფერი ითარგმნება ინგლისურადაც და თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ, გაეცნოთ და უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებთ რუსეთში არსებულ ვითარებაზე. არის თუ არა COVID-ი ტრიგერის ფაქტორი, რომ შეეხსენებინა ჩვენთვის, რომ მუზეუმები არის ეკონომიკის ნაწილი. ჩვენთვის COVID-ის კრიზისის პერიოდი ძალიან ცუდი პერიოდია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მუზეუმ ნაკრძალი. და 300 ადამიანი ცხოვრობს პატარა სოფელში, სადაც არის ჩვენი მუზეუმი. გასულ წელს 600,000 ვიზიტორი ყავდა და ხალხის ბევრი შემოსავალი ჰქონდა ტურისტების ვიზიტიდან და ეს ყველაფერი შეფერხდა და შესაბამისად ცხოვრება შეფერხდა ჩვენ სოფელში, რადგან ბევრმა ადამიანმა დაკარგა შემოსავალი, სამუშაო. ასე რომ ეს არის იმის დადასტურება, რომ მუზეუმები არიან ეკონომიკის ნაწილი, ეკონომიკის შემადგენელი ნაწილი, რადგან ჩვენ თუ ვაკეთებ ფაქტიურად რეგიონისთვის, ფაქტიურად ეს არის ეკონომიკა ამ რეგიონისთვის. ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს არის ეკონომიკის წყარო.